Mete să vă mulțumesc pentru lăsat mi-a David o matlobis textit. Ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვეცა ესეთ საშუალება სენაკიდან ჩამოვედით და წარმოვაჩინეთ ჩვენი თავი. Მე გახლავართ სალომე ბერიშვილი, მოგზალებულად თვითყვე სიმღერის მასწავლებელი. Მინდა გითხრათ ძალიან საყვარელი ბავშვები გყავთ და ნიჭიერები და თქვენც ძალიან პოზიტიური ხართ. Და მადლობა თქვენც მობრძანებისთვის. Უღრმესი მადლობა. Თუ შეგიძლიათ მოგვიყვეს თქვენი ანსამბლის შესახებ. Ძიამოვნებით მოგახსენებთ. Მე თვითონ მუშაობ უკვე ძალიან ბევრი წელია სენაკის მოსწავლე ახალგაზრდობისა და კულტურის ცენტრის ერთ-ერთი სპეციალისტი ვარ ამ სფეროსი და ნუ ბავშვები უყავს, ყოველთვის უყავს, ყოველ წელიწადს ახალთაობას აღვზრდით ხოლმე, შემდეგ ესენი მიფრინავენ და ასე შემდეგ, ასე მიაქვთ ჩვენგან რაღაც, რაც შეიძლება რომ დადებითი გავატანოთ. Ჩვენს ანსამს ჰქვია ოქროს ნოტები. Და შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც ოქროს ბავშვები არიან. Პირველად იღებს თქვენი ანსამბლი მონაწილეობას ფესტივალში. დიახ, დიახ, გაგიკვირდებათ ალბათ და მართლაც ეს პირველი გამოწვევაა ჩვენთვის და სიამოვნებით ჩავედი. თუმცა ცოტას ნერვიულობდი და ეხლა უკვე არ ვნანობ, ნამდვილად არ ვნანობ. პირიქით, მინდა რომ უფრო მეტი და მეტი მონაწილეობა მივიღო და ალბათ მოგვეცემა ამის საშუალება. კი, ძალიან ნიჭიერი ბავშვები გყავთ და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩამოგზავნეთ ჩვენთან. Კიდევ ერთხელ თქვენ მადლობა ამისთვის. Მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. Მადლობა.